და სხვათემების შესახებ სამართალდამცველებმა ნარკომომხმარებელი და რეალიზატორი დააკავეს. დაკავების ოპერაცია თელავის რაიონის სოფელ რუისპირში და სოფელ ყარაჯალაში განხორციელდა. ბრალდებულების პირადი ჩხრეკისას ამოიღეს ჰეროინი. როგორც სამართალდამცველები უწყებიან, დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი თურქეთის რესპუბლიკაში შეიძინეს და საქართველოში რეალიზაციის მიზნით ჩამოიტანეს. გამოძიებას კახეთის სამხარეო სამმართველო აწარმოებს. Ამდა დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. Ამავე დღეს გატარებული ოპერატიული სამძებრო ღონისძიების შედეგად დადგენილია დაკავებული იქნა თელავის რაიონის სოფელ ყარაჯალაში ზემოთ ხსენებული ნარკოტიკული საშუალების გამსაღებელი პირი, რომლის პირადი და საცხოვრებელი ბინის შეხრეკისას ამოღებულია 12 შეკვრა დაფასოვებული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი.